მსოფლიო ჩემპიონი კრისტალბეტზე. დააგროვე გათამაშების ბილეთები დეპოზიტით და სპორტზე დადებული ფსონებით. და მოიგე 10 ავტომობილიდან ერთ-ერთი. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი. მოგესალმებით. სალამი მეგობრებო. მსოფლიო ჩემპიონატი სრულდება და ჩვენ იგი გათამაშებაც კრისტალბეტის გათამაშება მსოფლიო ჩემპიონი დასკვით ფაზაში შედის და საკითხავია ეს არის, ვინ გახდება მსოფლიოს ჩემპიონი, ესპანეთი თუ არგენტინა. თუმცა მანამდე ჩვენ გავიგებთ, ვინ იქნება ის სამი იღბლიანი ადამიანი, რომელიც დღეს მოიგებს. მეიგებს. მეიგებს, აბა მეიგებს, რა. 10,000 ლარს. 10,000 და მე იმერელი ხარ, შენე. 10,000 ლარს და ავტომობილ გადაგწეთ. თქვი. თქვი, Defender-ი. Land Rover Defender. Land Rover Defender-ი. ია. ეს არის რიგი ჩვენი შავი. მესამე გათამაშება, შავი ფერის არაჩვეულებრივი ავტომობილია მე და შავები. ნახოთ ვინ მეიგებს დღეს. მოგეთ 5000, 10,000 და Land Rover Defender-ი, როგორც მარიამა განაცხადა, გისურვებთ მეიგოთ. მეიგეთ აუცილებლად. დავიწყე მე. სხვათა შორის რა ქენი იყო ეხა? ესეთი წინასწარმეტყველება, რომ რაღაცას ვიტყოდი ისეთ განსხვავებულს და აი იმედია ეს სამითი დავიწყე და აღარ გავაგრძელებ და პირდაპირ გავიგებ. საიდან მოვიტანე? არ ვიცი, აი ეს აღმოვხდა უცებ. ხო იცი, აი რაც არის მე ვერ მიყვარს, დამავალ, მე რაც მიყვარს არ ეს უნდა კულტური მავალ. ისე. მოდი კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს სულ ვირას სამი მეიგებს ვთქვა. გამარჯვებული გვეყოლება. 5000 ლარი, 10,000 ლარი და Land Rover Defender-ი. აი ესეთი არაჩვეულებრივი პრიზები გვაქვს დღეს. ბილეთების დაგროვება საკმაოდ მარტივი არის. 20 ლარიანი დეპოზიტი უდრის ერთ ბილეთს და 5 ლარიანი ფსონის სპორტზე უდრის ასევე ერთ ბილეთს. აბა, და კიდევ აბა რა. ერთი გათამაშება დაგვრჩება უკვე ფინალური და ზუსტად და მეიგებთ იქაც. იქაც გავიგებთ ვინ მეიგებს იმასაც და აქაც ვინ მოიგებს მაგასაც გავიგებთ აუცილებლად. ისე მაინტერესებს ვარაუდები, ბატონო დიმიტრი, რა ვარაუდები გვაქვს? მე მინდა რომ მესი მეიგოს. მესის მოგებაზე უდევს ბატონ დიმიტრის. უდევს რას? უდევს არა, მინდა უბრალოდ იმიტომ რომ წარმოსახვითად. თუ ოქროს ბურთს ყვარას არ მიცემენ და ალბათ ეგრე პერიოდში ჩანს მესი რო იყოს ჯობია ალტერნატივა. და არა ვიღაცა ის რამდენჯერ აქვს ოქროს ბურთი? რა ბრძენთ? რამდენჯერ აქვს უკვე? ვის მესი 9 ჯერა თუ 10 ჯერ. აა ორი ბიჭია ეგ მესი რა. კი. დავიწყეთ მეგობრებო. 5 7 1 3 2 0 ნომერი სწორია, რეკავთ და ბოლოს ეს ის არის რა თქმა უნდა, არ მაკონტროლებელი დავასახელებ. კომისია. ხოთ დაელოდოთ, ნომერი დაკავებულია. დაელოდეთ. Please wait. The number is busy. ეს აბა, ნახე. თანახმად ველოდები. ო არა, ველოდი, შეიძლება აიგოს ეხლა თუ არა მე დაურეკავ თავი. ხოთ დაელოდოთ, ნომერი გამიგე, რატო დაკავებულია. იმეორე? Please wait. The number is busy. რო რეკავდი. გამარჯობა. გაუმარჯოს. როგორ ახართ, როგორ? კარგად, მადლობთ. ჩვენც კარგად ვართ, გვიცანით თუ ვერა? ვერა, კრისტალბეტის გათამაშება არის ესეთი მსოფლიოს ჩემპიონი. მე დიმიტრი ობოლაძე გახლავართ და ჩემს გვერდით მარიამ სანოგო იმყოფება და მოგესალმებით. ირეკავთ ეხლა მიმდინარეობს. გამარჯობა. ხო. გამარჯობა, აი, გამარჯობა. ეხლა თქვენთან რო დავრეკეთ, ვიღაცას ესაუბრებოდით. კი, მეგობარს. და რა კარგია რომ გაუთიშე თქვენ მეგობარს. კი. მოკლედ თქვენ რა ქვიათ? მე მქვია ლევანი. ლევან, სად იმყოფებით? თბილისში, სხვა ქალაქში, სადმე, ვისთან სად ახარ? საგურამოში. საკურა. ვა, მე მაქეთ ცხოვრობ, ხო იცი, მაგ მაცხოვრობ? ვიცი, როგორ არ ვიცი. მართლა? უე, აბა გრახავ მაშინ. მოკლედ, კაი ამბავი. შემატკივრებთ ჯერ გითხარით, მაინტერესებს. ვის როგორ? მსოფლიოზე ფინალში ვის გულშემატკივრობთო, მაგრამ? არგენტინას. მესი, მე ბრაზილიის გულშემატკივარი, მაგრამ მესი მაინც მიყვარს. ახლოს არის. იღბლიანი მანიშნებელი არის დღეს თქვენ რო დაგირეკეთ. მოკლედ, კაი ფინალისტვის კარგად შეგიძლია მოემზადო, რაც გინდა შეთავს უარი არაფერზე არ უთხრა მეგობრების დაპატიჟო, იმიტომ რომ შენ მოიგე 5000 ლარი. ვა! დიდი მადლობა. კრისტალბეტისგან აი ესე. აბა წარმატებები და წარმატებები იქაც. გუნდს, რომელსაც მადლობა. თქვენ გულშემატკივრობთ. დიდი მადლობა. აბა დროებით, კარგად. კარგად, მადლობა. აბა ჰე. ჩემი მეზობელი ყოფილა რა. ო, თან არგენტინით რაღაცა ძალიან ისე დაემთხვა. ზავიდა, დამთხვები არ ვიცით, მაგრამ რა დაემთხვა? მოგებების და იღბალის გვიჯერა ნამდვილად. აი ხო ვნახოთ ვინ ლევანმა მოიგო, მეიგო ხუთი. მეიგო 5000 ლარი, ესეც იცოდე Toyota Prius-ის სიას ჩაემატება და მეიგო Toyota Prius. აი იცი რა, მინდა მერე მინდა რომ Prius-ი გავათამაშოთ და მეიგო და ეგ გავაკეთოთ აუცილებლად. მაგ სიას ჩავამატებთ ეხლა ამ. რა პრიუსი, გოგო, ანგელოზივით მანქანა. დარწმუნებული ვარ. და ახლა უკვე დროა რომ გავათამაშოთ 10000 ლარი. რომლის მეპატრონის ნომერსაც ახლა ამოიღებს ბატონ დიმიტრი და სულ რამდენიმე წუთში უკვე გვეცოდინება თუ ვინ გახდება. მე სხვა შორის ჩვენი კუთხური სენი ძალიან მიყვარს. კილო და მეც ისა. მიყვარს ძალიან სხვათა შორის, მაგრამ აი და ყველანაირად ჩაიდანო არ ვიცი, არ რა ვიცი. მეკუთვნის ეგრე და არ ვიცი, მარიამ, რა ვიცი კი. მართლა არ მეკუთვნის, არ ვიცი. თუმცა აქვე უნდა შეგახსენოთ, რომ კრისტალბეტზე გრძელდება განახლებული VIP ლიდერბორდი, სადაც თამაშდება Ford Mustang GT და ფულადი პრიზები ასევე. და ამასობაში, როგორც ხედავთ, აი ჩავბრუნო წავიდა. ყველაფერი, რომ კარგად 10000-ზე მივდივარ. შანსი. 10000 არის ჩელენჯი გვაქვს. 10000. ჩამოიყარე, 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 გახდება ჩამოიყარე. დღეს. შენ ჩამოიყარე და დარჩა ერთი. აბა ვნახოთ. ზაბუდანა დინა ნანა ნაინო. აბა 5 7 7 3 3 4 ნინდი? ეგ არის. გავაჩეროთ. რეკავთ ნომერზე. ვინ გავაჩეროთ? მანქანა გავაჩეროთ. აბა. აბა. და უნდა გვიპასუხონ ახლა. და უთხარი. რამოდენიმე წამში გავიგებთ ვინ გახდება 10000 ლარის მფლობელი. კი აბა. კი აბა. აბა თუ გვიპასუხებს. ალო, აი, გაუმარჯოს! უთხარი. ალო, როგორ ახარ? როგორ? რომელი ხარ? დიმიტრი ვარ ობოლაძე. გამარჯობა, კრისტალბეტის გათამაშებიდან გირეკავთ. არ გათიშო. კრისტალბეტის გათამაშება მსოფლიო ჩემპიონი დიმიტრი ობოლაძე და მარიამ სანოგო. თქვენი ბილეთი ამოვიღე იქ ბევრი ბილეთები. ო, რა ქვია თქვენ? ახა, კახა, როგორ ახარ? პირველ რიგში. კარგად, კარგად, დიდი მე თქვენი. საით ახარ? დედაქალაქში ხარ, სხვაგან ახარ? სამსახურში ვარ მუშაობ. ო, კარგია. ხო არ არის საიდუმლო. არ უმინდა რომ რაღაცა სამუშაო. აი ისეთ. ისა, მე თანამშრომლები არიან გარშემო. არიან, არიან. მე მოიკითხე შენი თანამშრომლები. თქვენ გენაცვალ. თბილისში ხარ თუ სხვაგან რეგიონში? არა, თბილისში ვარ. თბილისში. აი, მოგრე შენ თანამშრომლებს მოკითხვა, მაგრამ ეგენი არ იქნებიან მთავარი ტიპები ეხა, იმიტომ რომ აიღებ ტელეფონს და დარეკავ ალბათ ოჯახში და კაი ამბავს გააგებიებ. იმიტომ რომ კახა შენ მოიგე 10000 ლარი. შენ გილოცავ. გენაცვალე, თქვენი არა, ჭიდი ბიჭო. მე თქვენ გენაცვალე თქვენ. ვიგარი ხარ, კახა, გილოცავ აი, ხარ, მოგრე. გენაცვალე. ფინალში ვინ მოიგებს ეხლა, არგენტინა თუ ესპანეთი? ესპანეთი მგონია. ო, ელე იყოფა აზრები, კაი თამაში გექნება. კაი, აბა, თქვენ მოიგეთ და ისინი ვნახოთ მერე. აბა წარმატებები, წარმატებები. დიდი მადლობა გენაცვალე. აბა ხედა, აბა ხო, კარგად. შემოგივლეთ. და ინტერესებდა და სად იყო ტერიტორიული არ, სექტორი? ვაიმე, რა სამსახურში არ მუშაობს? თქვა კაცმა და რა ზარი თქვა რა თქვენ იცით კაცო. თბილისი. დედაქალაქ. კაი კაცმა მოიგო. რაღაცა გაუხარდა. მიხე დღეს რაღაცა კაი ხალხი იგებს აშკარად ემოციური. ჩვენთან სულ კაი ხალხი იგებს. სულ კაი ხალხი იგებს, მაგრამ ემოციური ხალხი როცა იგებს, ეგ მე უფრო მიხარია. ეხლა ის სამსახურში იყო და ვერ მიუშვა კარგად რა, თორე ეტყობოდა რომ უნდოდა. ხო. და დადგა ეხლა მთავარი პრიზის ჯერი, სულ რამდენიმე წამში. უკვე აბა შენი აზრით პირველივე დარეკვაზე გვიპასუხე. აუცილებლად აქ სხვა ვარიანტი არ განიხილება. იმიტომ რომ საცოდაობა იქნება. კი ბატონო, კი ბატონო. ეხლა წარმოიდგინე ამას რო იგებ და რო არ აიგებ და მე თუ გაიგე ხო საერთოდ ჯობია რომ ფინიტა ლა კომედია. არა, ეგეთ რამ მე რო დავიმართოს. აი რო არ ავიგო და მერე გავიგო რომ მე აი არა. მირჩევნია რომ ვერც გავიგო მე. ჯობია ნამდვილად. მაგრამ ყველაზე კარგი არის რომ გვიპასუხოთ, საერთოდ ეგ ჯობია რომ გვიპასუხოთ ეგრევე. ეგ არის ნახოთ ვინ გახდება. ეგ არის პროგრამა მინიმუმი ჩვენი, რომ მფლობელი ვიპასუხოთ. ახლა ეს არის განსაკუთრებით საინტერესო ეტაპი. თან შავი ფერის არის, მე და დიმიტრი შევთანხმდით, რომ ძალიან მოგწონს ეს ფერი ამ ავტომობილზე, არა? შავი ზოგადად უხდება რა. ამას ძალიან განსაკუთრებულად უხდება. აბა. აბა, დავცხოთ მეგობრებო. აბა. 5 9 9 8 7 2 ბოლოს ამ ციფრი, რა თქმა უნდა, არ დავასახელეთ, ვრეკავთ და ველოდებით, რომ ვიპასუხოთ და მოგივიცით. კარგად გავიდა ხო იცი? კი, რა. ალო. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? გამარჯობა. კარგად, კარგად. რატო ხართ ესეთი მოწყენილი? გვიცანით? ვერა. კრისტალბეტის გათამაშება არის ეგეთი მსოფლიო ჩემპიონი დიმიტრი ობოლაძე და მარიამ სანოგო გაწუხებთ. გამარჯობა. აი ამ ხელა დოლურად და თქვენი ნომერი ამოვიღე იმისთვის რომ უფრო კარგ ხასიათს დაგაყენოთ. აბა, ისმე. აბა რა ქვია თქვენ? დათო ქვია. დათო, სად იმყოფებით? თბილისში ხართ თუ სხვა ქალაქში? თბილისში. თბილისში. წამოწოლილი ხო არა ხართ? არა, ვზიხარ. მოკლედ, ბატონო დავით, ეგეთი კაი ამბავზე გაწუხებ. ჯერ გითხარით თქვენი პროგნოზი მსოფლიო ჩემპიონატის ფინალზე. პროგნოზი არგენტინის მოგებულს. არგენტინას გულშემატკივრობდით თავიდანვე? არა, არგენტინას არა. აბა ვის გულშემატკივრობდით? მე ბრაზილიას. მე გულში საფრანგეთს. ო, მეც. არა, საფრანგეთი 2030-ში ეგერ გარეთ საუბრობდით, მე მგონი მაგათია ყველაფერი, იმიტომ რომ ზიდანი მიდის ყველა და მე მგონი მაგარი იქნება. ჩვენ ხედავთ როგორი სამომავლო პროგნოზებიც გვაქვს. ბატონო დავით, ეხა ბევრს აღარ მოგაწყენთ. ისმენთ. სახლში ხართ? არა, გარეთ. აა, გარეთ. კარგით, მაშინ მარტო ხართ? მარტო. კაია, მარტო ჯობია ეს ინფორმაცია რომ მოისმინო. ვიდრე ვის გაუზიარებთ პირველ სიხარულს ჯერ ეგეც გითხარით. რა ბუნებად მეუღლე. აჩნია სიხარულს. ნუ, თქვენ მოიგეთ Land Rover Defender-ი! ავტომობილი. მოიცა. დათო, ისმენთ. გესმით ჩვენი? დიახ, დიახ. აბა როგორ ახარ, კარგად? ძალიან მაგარ. აბა რა, მართლა ძალიან ლამაზი შავი ფერის არ ავტომობილი ვიცი. არის. მე შეიძლება მე მეჩვენებით მოწყენილი, მაგრამ ეხლა აღარ იქნებით მოწყენილი. რაღაცა არ თუ სხვანაირად ვარ უფრო ხო. ეგ არაფერი, კაცო, მთავარია ჯამთენა და კარგად იყავი და აგერ ახალი მანქანა ყავს და გილოცავ მთელი გულით და სულით. მადლობა, მადლობა. აბა ჰე და აბა ჰო, კარგად, გილოცავთ, კარგად. გილოცავთ, ბევრ გამოგებას გისურვებთ. კარგად. მადლობა, კარგად. კარგად, კარგად. მადლობა, უღრმესი მადლობა. აბა ჰე, აბა ჰე. წავედით, აბა ჰე, ჩვენ წავედით, დავიშალეთ და 20-ში შევხვდებით ერთმანეთს. მსოფლიო ჩემპიონატი დასრულებული იქნება, ესე მოკლედ შევაჯამებთ და გვექნება ფინალური გათამაშება ამ სეზონის. აბა დროებით, კარგად იყავით. კარგად. მსოფლიო ჩემპიონი კრისტალბეტზე. დააგროვე გათამაშების ბილეთები დეპოზიტით და სპორტზე დადებული ფსონებით და მოიგე 10 ავტომობილიდან ერთ-ერთი. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი.